ourselves. If God will send his angels, and if God will send a sign, and if God will send his angels, whoever will be დააკავა. ტექსტს ვაწყობ. ალბათ დამაგვიანდება. არ ვსვამ. კარგი რა. ხო გეყოფა ეხა. კარგი რა დაგემართა. ვისწავლე ჭკუა რო აღარ გაურეკო რა. ისევ დაუხეთქე ყურმილი არა? დაუხეთქე, აბა რას უზავო? აღარ შემიძლია მაგის ტყუილების მოსმენა. მთელი კვირა სახში დროზე არ მობრძანებულა. გადაყვა თავის მეგობრებთან ერთად ქეიფს. ეხლაც ალბათ ყველა ერთად არიან და სვამენ. ხომ გითხრა მუშაობ და დაანებე რა თქმა უნდა. მუშაობს კი არა, კარგი რა არიცნობდე მაინც. მთელი კვირა არ გამოფხიზლებულა, აღარ შემიძლია. კაი მორჩი ხე მოდი ჩაი დავლიო. და ხო როგორ ახ არა ბიჭო ამ ცალია შეკვეთა მაქვს მოსასწრებ არა არა მართალს გეუნები ვერ მოვასწრებ არა არა ნაშები კარი პაკა ბრავო მოვალო აუ რავი რაღაც შეკვეთა მაქვს თუ. რავი გაგცვალა რა ნაში. აი ეხო ხე ის დავლენა თავი. ოჩეთ ახლა მაგაზი რა დალი რატო ახლა მეტი დალი ის გარეთ გავიდე და პირველი ვინ შეხვდება იმას დავალებინა აი ნო არა შეგავე ტელეფონი მომაწოდე ტელეფონი მომაწოდე მომაწოდე არ მოგიტანია შენებს. არავინ არ პასუხობს. მე როინ შენ დამპალ პრეზენტაციაზე არ წამოსულიყავი.
ეგდებოდა ახლა ის ბეზდალინიკი სამსახურში იმუშავებდა გააკეთებდა შეკვეთას არ ჩააგდებდა. შენი ბრალია ყველა. შენი ბრალია. შეხოლო შემკვეთი მოვა. რა უპასუხო? ცოლთან ერთად ვიყავი პრეზენტაციაზე, თქო? გავგიჟდი. არ გამოდიო. არა, არა, არ დამილებია. გამოდიო რა. ხო, გამოდიო. საით მიდიხარ, სანამდე ჩემილე გაგიყვან, დაჯიკი. არა, დიდი მადლობა, უბრალოდ ერთი სათხოვარი გვაქვს შენთან, ძმაო რა. ერთი ჭიქა უნდა დაგველიო, მომებოდი. არა, გამომარდი, ძმაო. რულთან ავარ, ვერ დავ. თუ არ მოგიმართებს, არც არაფერს დაგაკლებ შენ შემოგლე, შესი? გაგიმარჯობ, იცოცხლე. იცოცხლე. გაგიმარჯობ. რაჭა, გაგიმარჯობ. ესენი ნახე, შენ კაი კაცი ხარ. აბა ესენი არიან კაი კაცები. ამათმა წერან კინაღამ გაგვიტანეს ამ ახრებმა. ბოდა ვერანე. შენ გარგო, სამი. მოდი გაკოცო. შენ შემოგლე. ზუბედნიერ. იცოცხლე. მერტმა თუ გაკოცო, ზაზე გატარო, შენ შემოგლე. კარგად, მაო. კარგად. შეგიძლია მომისმინო? არ მინდა ახლა შენთან ლაპარაკი. წამალს ვიყიდი და მოვა. მუშაობდი არა?
It's just you and me.